كولتوري سادات زغلتا داتسوي سامينستروشي ريغيت مسامي لتراتورولي فوروم ديالوغي غايخسنا فورومس اتسيمتي كوغنيس ارمو مدغنالي غامم سملبي مترغنالي مترلبي استربيان خوليزي بيس ميزانيا خيلي شوز قصوغرز اتخوري لتراتوريس بقولاريزاتسيا ساكارتولوشي اسابي كارتولي لتراتوريس بقولاريزاتسيا سازغارغارت لتراتورولي فوروم ديالوغي ساكارتولوس كولتوري سادات زغلتا داتسوي سامينستروس كويتس انستيتوتيس بريتانيتي سابچو سادا فرانغولي انستيتوتيس مخارداجيري تيمارتيبا გახლავთ წიგნის ვთქვათ ფორუმ დიალოგი რომელშიც რომელიც ფაქტურად გულისხმობს გამომცემელთან ერალთან თარგმნელთა და ლიტერატურულ აგენტთა ძალიან დიდ და მნიშვნელოვან თანამშრომლობას ჩართულია ადზე მეტი ქვეყანა ბევრს შორის უმარი ყავს მონაწილეთა შორის ძალიან საინტერესო მოხსენებებისა და დისკუსიების ციკლი არის გათვალისწინებული დღეს ეს საქართველოს გულობს ევროპის სხვადასხვა გამომცემლობებში. წარმომადგენლები, თარგმნელები, გარეთარგმნელი იმყოფება ძალიან მისასალმებელია. ეს არის კიდევ ერთი საკმაოდ წინგრძნელი მომენტი ქართველი მწერლებისთვის, ქართველი გამომცემლობებისთვის, რათა აი ამ 2015 წელს ერთეულად ითარგმნოს ქართველი მწერლები, ქართველი ნაწარმოებები და ასე ვთქვათ ევროპის კითხვებს, ევროპის კითხვებს, ევროპის ბაზარს შეთავაზონ ჩვენი ქართული პროდუქტი.